გვეუნუყურებთ ქრონიკას 2 საათზე განაგზავნოთ პირდაპირეთაში მუშაობას. დაავადებათა კონტროლის ცენტრი მოსახლეობას რეკომენდაციებით მიმართავს. იმის გამო, რომ ამ დროისთვის დედაქალაქში და ქვეყნის სხვა ქალაქებსა თუ სოფლებში მაღალი ტემპერატურა ფიქსირდება. გირჩევენ, რაც შეიძლება ბევრი სითხე მიიღოთ. ჩამონათვალში როგორც წყალი, ისე მწვანე ჩაი. ასევე გირჩევენ მიიღოთ მსუბუქი საკვები, ასევე მნიშვნელოვნად მიაჩნიათ ჰიგიენის ნორმების დაცვა. Arajniani, mayoneziani, saquebi, tsotakhnita tsro iqos, aso vtkvat, matsivlis gareshe, sheileba erti ori bakteria, romelis mashi tsqanilitan ertat moqta da is arts ar gamoitsvda, utsep gamravdeba ase temperaturaze garemoshi da, ano upe sheileba vtkvat ragats saquebis mieri davadebebi gachites akidan gamdinare, higienuri tsesebi zalyan katsvi datsva. დაწყებული ხელების დაბანი და დამთავრებული იმით, რომ ხორცის რძის პროდუქტები აუცილებლად შევინახოთ, ასე ვთქვათ, ნაცივარში.